არჩევნების დანიშვნის უნდა შეთანხმებული იყოს 29-მდე. მილევად რეჟიმში მყოფ პრეზიდენტს ფანტაზიებიც მიელია. სალომე ზურაბიშვილი ახალი არჩევნების თარიღს იმ ხელისუფლებისგან ითხოვს, რომელიც საზოგადოების უმრავლესობამ ახლახანს აირჩია, ვიდრე შეუსრულებელი გეგმის გაჟღერებით კონსტიტუციას კიდევ ერთხელ დაარღვევდა. მანამდე კონსტიტუციის ერთგულების ერთკვირიანი ფიცი დადო. მე ვრჩები ერთგული იმ ქვეყნის იმ კონსტიტუციის, რომლის წინაშე მე დავდე ფიცი 6 წლის წინ. 6 წლის წინ მოსულ პრეზიდენტს წასვლა იმდენად არ უნდა, რომ მისი არაპროგნოზირებადი განცხადებებისა თუ ნაბიჯების დათვლა რთულია. ერთ-ერთი გუშინ იყო, როდესაც რუსთაველზე მისვლამდე მერიის მიერ მოწყობილ საახალწლო სოფელში მივიდა და სცენაზე ამის სათქმელად დავარდა. ორბელიანების მოედანი, სასახლე, ეს ადგილი ყველაფერი ჩვენია. პარალელურ რეალობაში მყოფი ზურაბიშვილი წინა დღეს ოპოზიციას და NGO სექტორს შეხვდა. მოკავშირეებთან განსახილველი თემა საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა იყო. როგორც ჩანს, თავგზავნეულ პრეზიდენტს ურჩიეს, რომ ამ ნაბიჯის გადადგმა კომიკურთან ერთად მისი თავისუფლებისთვის საფრთხის შემქმნელიც იქნებოდა. შესაბამისად, ზურაბიშვილმა გადაიფიქრა. პრეზიდენტის შესაბამისი გადაწყვეტილება, განცხადება იქნებოდა სრულიად კომიკური, თუმცა კომიკურთან ერთად ეს იქნებოდა სისხლის სამართლის დანაშაულიც. სისხლის სამართლის კოდექსში არის შესაბამისი ჩანაწერები, რომლებიც ასეთი ქმედებისთვის ითვალისწინებს მრავალწლიან სასჯელს თავისუფლების აღკვეთის სახით. ვერავითარი სერიოზული გეგმა რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, მათ შორის სალომე ზურაბიშვილის მხრიდან ვერ იქნება, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი. 29-ში მას მოუწევს თანამდებობის დატოვება, ნახოთ სად გააგრძელებს ის ცხოვრებას, გისოსებს მიღმა თუ გისოსებს გარეთ. პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება, ანუ კანონისა და კოდექსის შეხსენება მუქარად აღიქვეს პრეზიდენტის დამცველებმა. ოპოზიცია სალომე ზურაბიშვილს და მის არაკონსტიტუციურ ინიციატივას სრულ მხარდაჭერას უცხადებს. როგორ უნდა მოიყვანონ სისრულეში უსაფუძვლო ინიციატივა. ამ წუთებში რადიკალები კონსულტაციებს მართავენ, რომელსაც პრეზიდენტის წარმომადგენელიც ესწრება. რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია. პირველი, არჩევნები უნდა დაინიშნოს, რაც შეიძლება სწრაფად, ეს პრეზიდენტმაც განაცხადა. დაინიშნოს როდის, მაგრამ როგორ აწესებით უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები, ამაზე გვექნება ჩვენ მსჯელობა. მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტის წარმომადგენელიც ესწრება ამ შეხვედრას, რომ საბოლოო ჯამში კონდეს დოკუმენტალურად მყარი პოზიცია ჩვენ მომზადებული იმ სავარაუდო მოლაპარაკებისთვის, რომელზეც ისაუბრა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა. უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, როგორ წარმოგიდგენია ახალი არჩევნების დანიშვნა და როგორ წარმოგიდგენია ახალი არჩევნების ჩატარება. ეს არის მთავარი საკითხები. რატომ არ არის ირაკლი კობახიძის განცხადება მუქარა და რატომ არ არსებობს ხელახალი არჩევნების დანიშვნის არანაირი საფუძველი? ამის შესახებ დეტალურად არგუმენტებით და კონსტიტუციის ჩანაწერების მიხედვით საუბრობენ მმართველ გუნდში. იმდენად არაადეკვატურ განცხადებებს აკეთებს, რომ ერთადერთი შეიძლება ეს დააბრალო მძიმე ემოციურ ფონს და ამას ოღონდ ვიღაცები ხელს უწყობენ. არ ვიცია, კონსტიტუციას არ კითხულობენ და არ იციან, თლად ასეთი უცოდინარებიც არ არიან, რომ ასე მოუნდეს და დანიშნოს პრემიერ-მინისტრი, დანიშნოს ახალი არჩევნები, ამას თავის საფუძვლები ჭირდება. არასერიოზულია. კონსტიტუციის და კანონმდებლობის მიხედვით ჭირდება არჩევნები ხელახალის მორიგის და შემდეგ დანიშვნა ჭირდება ყველას თავისი საფუძველი. ესეც საფუძველი ბუნებრივი არ არსებობს. ეხლა ესე უბრალოდ დანიშნოს კონსტიტუციაში რაღაცა წერია და რაღაცა სკრინებს აფრიალებენ და ერთმანეთს აგიჟებენ. ასეთი დამოკიდებულება არ შეიძლება და მეტიც. გუშინ ლაპარაკობდნენ, რომ პრემიერ-მინისტრი დაემუქრაო. მე რო თქვენ გითხრათ, რომელიმე თქვენგანს, თუ თქვენ ეხლა მაგალითად გაძარცვავთ თქვენს ოპერატორს, წაართვათ კამერას და მიისაკუთრებთ. თქვენ მოხვდებით ციხეში. მუქარა? თუ ადამიანი დანაშაულს ჩაიდენს, ის აღმოჩნდება გისოცებს მიღმა. ჩვეულებრივი ამბავია, მოცემულობა, დანაშაული არ უნდა ჩაიდინოს და არ აღმოჩნდება მარტივი ამბავი. სალომე ზურაბიშვილის კონსტიტუცია რომ წაეკითხა და მის პატრონების და დავალების შესაბამისად რომ არ ემოქმედა, ის კარგად ნახავდა, რომ სულ სამი ვარიანტია, როდესაც შეიძლება დაინიშნოს არჩევნები, ეს არის მორიგი არჩევნები კონსტიტუციის მიხედვით, რომელიც იმართება 20 წლიანი ციკლის დასრულების შემდეგ, ეს არის რიგარეშე არჩევნები, რომელიც ერთადერთ შემთხვევაში ინიშნება, როდესაც პარლამენტი ვერ ახერხებს მთავრობისთვის
ჯდობის გამოცხადებას თან ორჯერ და მესამე ვარიანტი, რომელსაც ხელახალი არჩევნები ქვია, ეს შემთხვევაში, როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისია სასამართლო საერთო წესით ან საკონსტიტუციო სასამართლო არ ცნობს არჩევნების შედეგებს და ამ შემთხვევაში ინიშნება ხოლმე ხელახალი არჩევნები. არც ერთი ამ სამი საფუძვლიდან სახეზე არ აქვს და რა უნდა მოიგონოს ახლა სალომე ზურაბიშვილმა იმისათვის რომ თავის პატრონების დავალება შეასრულოს წარმოუდგენელი არის. პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის განცხადება რომ ჩავნიშნოთ ახალი არჩევნები 29 დეკემბრამდე მე მაფიქრებინებს იმას რომ ქალბატონი სალომე ცხოვრობს პარალელურ სამყაროში სადაც არჩევნები გაყალბდა და სადაც ინსტიტუტები არ არსებობენ, სადაც არ არსებობს კონსტიტუცია. ასე რომ მისი ეს განცხადება მე არ მგონია რომ ვინმე სერიოზულად მიიღოს, ალბათ მიღებული აქვს გარედან ძალიან მკაცრი დავალება როგორც ჩანს რომ ჩაატაროს რიგ გარეშე არჩევნები და ყოველ მხრივ და ყველანაირად ცდილობს აქეთკენ წარმართოს პროცესები. თუმცა რა თქმა უნდა არაფერი არ გამოვა. სალომე ზურაბიშვილს უფლებამოსილების ვადა 29 დეკემბრამდე აქვს. სწორედ ამ ვადამდე მიიწვია ახალი არჩევნების თარიღზე შესათანხმებლად ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი. მასთან მისვლას არავინ აპირებს. თავად წასვლა არ უნდა. ორბელიანების სასახლეში ახლა ისტერიული და მძიმე ემოციური ფონია. რას იზამს პოლიტიკურ აგონიაში მყოფი სალომე ზურაბიშვილი და გაიზრდება თუ არა დამნაშავე ექს-პრეზიდენტების რიცხვი. ზუსტად ერთ კვირაში გაირკვევა.